Ez არის ახალი სამძე. Ასპინძის რაიონში ორი მაღალმთიანი სოფელი იცლება. Ვარგავსა და თელას მოსახლეობა სოციალური პრობლემების გამო ტოვებს. Დასახლებებში დაზიანებულია გზა, არ არის წყალი, გასხოსებულია სახნავ სათესე მიწებიც. ცოტა ხნის წინ ბავშვების სიმცირის გამო სკოლებიც დაიხურა. Ნახეთ რეპორტაჟი ასპინძიდან. Ასპინძის მუნიციპალიტეტის ვარგავისა და თოლის მაღალმთიანი მოსახლეობა სოფელს ტოვებს. 90 კომლიდან ამჟამად მხოლოდ 30-ღა დარჩენილი. Ადგილობრივები სასმელი წყლის, მოშლილი საგზაო ინფრასტრუქტურისა და საჯარო სკოლების გაუქმების პრობლემებზე საუბრობენ. ისინი აღნიშნავენ, რომ მათთვის უცნობია, რაში იხარჯება სოფლისთვის გამოყოფილი თანხები. სამი ვაჟი მყავს, არც ერთი არ არის აქარო, ანთიბოს, ამუდანოს. ერთი საქონელი მყავს, სიცმნა გაღედოთ. მე მყავს 4 შვილი, 9 შვილი შვილი. მე მარდო ვარ სახლში. არავინ არ მყავს. 13 წელზადეა, ქმარი გუტარი მყავს. კრივი ქალია. მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლებისგან სოფლამდე მისასვლელ 7 კილომეტრიანი გზის მოხრეშვასაც ითხოვს. ხალი არ არის, გზა არ არის, ერთი მეორე წმისტოს. გზა არ არის. მიდიან ხალხი, მოდიან, ვერ მოდიან. ვერ ამოყვებიან თუმანქანაღა, ვეღარ ამოდიანო. ხალხი და როგორ გზები. მოსახლეობას არენდით აღებული სახნავსათესი მიწებით ჩამოართვეს და მათთვის უცნობ პირს გადასცეს. არენდაში გვახდევინებდნენ ფულს და ვის ჯიბეში მიდიოდა ეს არავინ არ იცის. მე საურავსაც გვახდევინებდნენ რომ აგვიანემდით ფული არსად არისო არა. ხო და ამასაც გვახდევინებდნენ რამე და ეხლა ეს მიწებიც უკვე გაუყიდიათ და წასულა. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი პრობლემების გასარკვევად ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგეობაში მივიდა, სადაც დაცვის პოლიციის თანამშრომელმა არ შეუშვა. მოგებელი არ გამდედა და როცა მომგამდება მაშინ აქ დივანი სოფლში დარჩენილი მოსახლეობა ხელისუფლებისგან დროულ ყურადღებას ითხოვს.